C ჰეპატიტის უფასო პროგრამა გრძელდება. პროგრამის ფარგლებში გამოკვლევა ჩაუტარდათ ელიავას ბაზრობაზე დასაქმებულ პირებს, ასევე ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებს და ადმინისტრაციის თანამშრომლებს. უფასო აქციების შესახებ ინფორმაციის გაგება შესაძლებელია ჯანდაცვის სამინისტროს ვებგვერდზე ან ცხელხაზზე. მინდა ვაცნობო ჩვენ თანამოქალაქეებს თქვენი ეთერით, რომ ესეთი აქციები გაგრძელდება პერმანენტულ რეჟიმში. ჩვენ მივალთ ყველასთან, ყველა რაიონში, ყველა სოფელში, ყველა ესეთ დიდი თავშეყრის ადგილებში. პროგრამა უწყვეტად გაგრძელდება 2016 წელსაც და მინდა მოვუწოდო თითოეულ მათგანს, რომ გაიეგონ თავიანთ ჯანმრთელობაზე, ჩაიტარონ უფასო სკრინინგი C ჰეპატიტსა და HIV ინფექციაში. სამაშორე აზი არ არსებობს, ეს ნამდვილად ძალიან დადებითი და კარგი პროექტია. მნიშვნელოვანია უფასოდ, იმიტომ რომ ცოტა სხვა ინტერპრეტაციით თუ გადავხედავთ ამ ყველაფერს, ადვილი არ არის დღევანდელ დღეს საკუთარი ჯანმრთელობაზე ზრუნვა. სკრინინგ პროგრამა მოიცავს დროულ გამოკვლევას და დროულ ჩართვას ელიმინაციის სახელმწიფო პროგრამაში, რაც მთავარია იმისთვის, რომ დროულად მოხდეს გამოვლენა C ჰეპატიტის და დროული ჩართვა, დიაგნოსტირება და დროული ჩართვა სახელმწიფო პროგრამაში მკურნალობისთვის. ჩართულია საქართველო, ანუ ამ პროგრამაში რომ მოხდეს უფასო კვლევა C ჰეპატიტზე და ეს მეტად მნიშვნელოვანია, რომ უფრო დიაგნოსტირება მოხდეს C ჰეპატიტზე ახალგაზრდა თაობაში და ანუ სავარაუდო შედეგები უფრო გამორიცხული იქნება.